კაცს რომ ორი ცოლი ყავდა. მე დამაგვიანე. ვის ეკიდები, ქეთევან, გამაგებინენ, ვის ეკიდება რა. მერე უხსენი ამხელა სანათესაოს რა, მოკლედ და მე არ ვიცი რა, არ ვიცი. მოვიდა. თამრი! ვინ არის? არავინ. თამრი, როგორ არავინ, კარზე ზარია. გამარჯობა თამარი. გამარჯობა გენაცვალე. შეიძლება შემოვიდეთ? ნუ ეხლა თუ შემოეტევი მობრძანდი. ლაშიკო მოხვედი როგორ ხარ? კარგად. მე უკვე მზად ვარ. ხო, აი, თამარ შენ რომ გიყვარს ის შოკოლადი მოგიტანე. ქეთევან, რა ჭირს თამარს? რაღაც ცუდ ხასიათზეა რა? თამარზე მეკითხები? ხო. რა ვიცი, იცი რაღაც ვერ არის კარგად. ცოტა, იცი რაღაცა ვაიმე ხო იცი, იუზაბიძი არ არის კარგად და ძალიან ინერვიულა. იუზაბიძი აი იცი როგორ ცუდად არის. თამარ, ნუ ნერვიულობ, იუზაბიძეს არაფერი მოუვა. ხო. თან ცოლიც ყავს, ხო? მარტო არ არის. ცოლი ყავს. ერთი ცოლი. ვინც მოიყვანა თავიდან, ისევ ის ყავს ახლაც. თამარ! ოი, ლაშა, ეს ის ახალი ტელეფონია გილოცავ მშვიდობაში, ლაშიკო. მადლობ, ხო ახალია. აჰა, ტელეფონებსაც მალ-მალე ვიცვლით. თამარ, რამე გამოუტანე ლაშიკოს, მშიერი იქნება. არა, არა, რატო აწუხებ ეხლა, მაინც მალე უნდა გავიდეთ, არა? კარგი, არ გინდა, ნუ გინდა. ეს რა შოკოლადია, ჰა? რაღაცა უცნაური გემო აქვს. თუ გამოცვალეს. წამოდი, ლაშიკო, წავიდეთ, წამოდი და გვაგვიანდა, წამოდი. კარგი, კარგი. წავიდეთ. წამოდი. დროებით, თამარ. კარგად გენაცვალე. დროებით თამარ. დონდლო. აი მე რაღაცა ვერ ვარ კარგად. ჰა, რა უცნაური გემო აქვს. ვაიმე ქეთევან, შენ უნდა მომიღო ბოლო. სადამდე აქვს ვადა?